Eterșia Purieri, Samsadze, Halambeps, Tamar Urușadze, Gagatsoft. Israelul Gadeta nu sunt stele obacă de rășulidan, Heli Suplebaze, a sapasem smartuali gundi. Opoziția izbralde, Bebstrole, Biscol Centra, Bisakmeno, Bisc Heli Suplebaze, Daka Oșire, Bastilobe. O să-mi faci ați cadă, Berom, Rati Alexis Zerom, Daka Obulia, Realura, David Kazerașul, Izgarem, Bisceuria. S-a prispit opoziția cu naționalul Mădrobas. Da, ara e timp hilebis campania, sfadasua advocatii rebis campania, oficialul at mi-umart avdit procuratura, și ne gândesc pe te sa ministru Sahem, ce pa usar tvoi bis sam sa cum dați ca bulico, camudzieba, harvelo bis nace și can sa cu trebit. Da, ce engox, capio mizani, da, amuțanarov, sakartoloși, es danașauli, ahicoitos, imtenuț armă udgenelia, cu ecanas, erdroulat, surdes, eurocapșe și integrația. Europoli, ojahis, Europa, da, am avut იყოს epicentri transnaționaluri, დანაშაულის საიდანაც ხდება ევროპის მოქალაქეების ძარცვა. BBC მიუახლოვდა კეზერაშვილის კრიმინალური სინდიკატის კვალს, ახლა უკვე ევროპოლი და სკოტლენდ იარდი და როგორც ჩანს ძალიან დიდი საფრთხე იგრძნეს და იკადრეს უკადრებელი, როდესაც საკუთარი გარემოსთვის უახლოესი წევრი ფაქტობრივად გაწირეს და სცადეს ამითი რომ გადმოეტანათ ისრები ქართული ოსნების ერთ-ერთ პირსეულ ლიდერზე წარმომადგენელზე. Da, ამითი რეალურად მათ საკუთარ ამორალურ ბუნებას გაუსვეს კიდევ ერთხელ ხაზი უკვე ფაქტობრივად არ დარჩარავენ, ვინც არ იცის და არ არის დარწმუნებული ამ ადამიანების კრიმინალურ წარსულსა და აწმყოში. Და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთხელ დასაფიქრებელია, ვინაიდან ნებისმიერი, ვინც დღეს იცავს მათ, ავტომატურად ხდება მათი კრიმინალური თანხების ბენეფიცია. Რამდენიმე საათი ვადის ამოწურვამდე სუდანში ზავის დრო იწურება. ქვეყანაში ამ დრომდე რჩებიან ქართველები, რომლებიც ევაკუაციას ელოდებიან. Საგარეო საქმეთა სამინისტრო აწარმოებს მოლაპარაკებებს მათ უსაფრთხოდ გამოსაყვანად. საფრანგეთის ალჟირიდან ევაკუაციის დროს კოლონას ცეცხლი გაუხსნეს, რის გამოც ხალხის გამოყვანა ვერ განხორციელდა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ საფრანგეთის ერთი მოქალაქე დაშავდა. ევაკუაციის დროს შესროლეს ეგვიპტის მოქალაქესაც. დაპირისპირებული მხარეები ცეცხლის გახსნაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. შეერთებულმა შტატებმა კი Sudanul Americii, diplomatii de Matei Ojeche, au găsit o icoană. Matharthumi Verdun prene bidatos. Zacutari Mokala Kebis evacuația de aici, Belgia, Niderlanda, Italia, Japonia, de Espanet. Bolo informații arăsmă cu stilii de așa, cu stilii astrola, analizit dacă vedi, cel de mai informații asma, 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 Putin cașize urcă garosa, romesc talis pe aerostan, velote bit tada surebas, romșe sa trebeli au pe tatovat, ce sa scorebeli adgili, da, evacuații procedurebe. Strapiri აგირების ძალები მხარს უჭერს გაეროსა და საერთაშორისო საზოგადოების გადაწყვეტილებებს, მშვიდობიანი მოსახლეობისა და უცხოელების სიცოცხლის შენარჩუნებასთან დაკავშირებით და მივესალმებით ყველა საერთაშორისო ინიციატივას, რათა მშვიდობიანი მოსახლეობა ომის ტკივილს აარიდოს. Ჩვენ ერთგული ვართ ცეცხლის შეწყვეტის, რათა სუდანელები გამოვიდნენ სამედიცინო დახმარების მისაღებად. Ჩვენ მზად ვართ ცეცხლის შესაწყვეტად სუდანელი ხალხისთვის. Არმიის მეთაური გენერალი აბდელ ფატალ ალ-ბუჰრანი იყო ის, ვინც სამჯერ დაარღვია ცეცხლის შეწყვეტის ახვება, რასაც მოწმობს საერთაშორისო საზოგადოება. Ჯართან პრობლემა არ მაქვს, ჩვენ მხოლოდ ბურჰანის და მისი დაჯგუფების ჩაბარება გვინდა. Მეხუთე დღე აქციას მართავენ აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების მშობლები. Მათ საპროტესტო გამოსვლას დღეს დიაბეტი დაავადებული ბავშვების მშობლები შეუერთდნენ. Ადგილზე იმყოფებმა ნაციონალური მოძრაობის წევრებიც. Მათი მოთხოვნები უცვლელია, ისინი წამლების დაფინანსებას ითხოვენ. Დღეს 6 საათისთვის თავისუფლების მოედანზე მშობლების მარში გაიმართება. დანიშნული ასევე ექიმების ბრიფინგიც. Ჩვენი მოთხოვნა არის ისე უცვლელი, რომ შეგხვდეს პრემიერი. ყველანაირ ზომებს გვინდა მიმართოს და მივიდეთ შედეგამდე. ყველას ერთი მოთხოვნა აქვს, შვილების ჯანმრთელი მომავალი. Მე ბედნიერი ვარ და ყველა ჩვენი აქონდროპლაზიით დაავადებული ბავშვთა დედები, რომ შემოგვერთდნენ დიაბეტით დაავადებული ბავშვთა მშობლები. არ გავჩერდეთ, სანამ ჩვენი შვილები მედიკამენტს არ მიიღებენ. Ექიმების განმარტებით კი ვოსორიტიდი სიმაღლეში ზრდას უწყობს ხელს, თუმცა გავლენას არ ახდენს აქონდროპლაზიის თამდევი დაავადებების მკურნალობაზე. ენდოკრინოლოგ რამაზ ყურაშვილის განცხადებით გათვალისწინებელია ისიც, თუ რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს წამალმა გრძელვადიან პერსპექტივაში.
ეს გენეტიკური დაავადება და ახასიათებს ზრდაში ჩამორჩენა. მათ ინტელექტუალურად არავითარი ჩამორჩენა არ აქვს. ამის მოვლას ამას ყველაფერს ზამ დიდი ცოდნა უნდა და არცეთი ნაბიჯი არ უნდა გადავდგათ ჩვენ სწრაფად. მით უმეტეს ეს დაავადება ადამიანებს არ კლავს. ამიტომ ჩვენ ფორსირება იმისი რომ აი მაინდა მაინც ხვალ დავიწყოთ არ იქნება სწორი. ამ წამას ისედაც დაახლოებით 11 სხვადასხვა სიმპტომია. გაუბრუსხვევით კლინიკური სიმპტომი გაუზომავენ წნევა დავარდნილი არის. სამი მარეგულირებელი ფიზიოლოგიურად ნორმალური ორგანო ზიანდება ამ წამლისაგან რაღაც მომენტებში. არ უნდა ვიჩქაროთ, გონივრული უნდა იყოს ყველაფერი. ძირითადად ამ პრეპარატისა ჭირდებათ კიდე სხვა პრეპარატები, იმიტომ რომ სხვა ფუნქციად შეიძლება გამოვლინდეს რაღაცა ფუნქციას შველა ჭირდება. ეს ყველაფერი გააზრებული უნდა იყოს აქონდროპლაზიის თერაპიასთან დაკავშირებით ამ ასპექტში. ესეთი აი მომზადება თქვა ენთუზიაზმი ახალი პრეპარატის მიმართ, რომ საზოგადოებას აქვს და ამასთან ერთად ჯანდაცვის წარმომადგენლებს და ჯანდაცვის ორგანიზატორებს საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. სამკურნალო პრეპარატ ვოსორიტიდთან დაკავშირებით დამატებით განმარტებები გაკეთა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ. თამარ გაბუნი ამბობს, რომ უწყება ახალი მედიკამენტი საქართველოში დანერგვაზე მუშაობს. მისივე თქმით, წამლის შესყიდვამდე მნიშვნელოვანია პრეპარატის ეფექტურობასთან დაკავშირებით სახელმწიფოს მეტი საერთაშორისო მონაცემი ჰქონდეს. თამარ გაბუნიას განცხადებით, უწყება მზად არის ორგანიზება გაუწიოს და დააფინანსოს აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების სხვა თანდევი დაავადებების დიაგნოსტიკა, მკურნალობა, რეაბილიტაცია და ყველა საჭირო პროცედურა, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ თუ ამ წამლის სექტემბრის ბოლომდე ევროკავშირის თანაც რამდენიმე ქვეყანაში დადასტურდება პაციენტებისთვის ვოსორიტიდის სახელმწიფოს მიერ უზრუნველყოფა, სამინისტრო მზადაა უპირობო დაიღოს ვალდებულება და დაიწყოს საქართველოში მედიკამენტის შემოტანა. ვოსორიტიდის დანერგვა, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ახალი მედიკამენტის დანერგვა, ძალიან საპასუხისმგებლო და კომპლექსური პროცესია. გამომდინარე აქედან, ჩვენ მზად ვართ ეს პროცესი გავაგრძელოთ, ისე როგორც ამას საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკა მოითხოვს და ყველაზე სარწმუნო მტკიცებულებები საფუძველზე მივიღოთ გადაწყვეტილება მედიკამენტის ქვეყანაში დანერგვის ეტაპებთან დაკავშირებით. ჯანდაცვის სამინისტრო კიდევ ერთხელ აფიქსირებს მცდელობას იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვების მრავლობითი საჭიროებები, რაც თანახლავს აქონდროპლაზიის სიმპტომების მართვას, როგორც შეიძლება იყოს რეაბილიტაცია, ფიზიოთერაპია, ფსიქოლოგიური დახმარება, ასევე ნებისმიერი სხვა აპრობირებული მეთოდით მათი მკურნალობა, როგორც ქვეყანაში, ისევე საზღვარგარეთ დააფინანსოს და ამავდროულად გააგრძელოს მუშაობა მედიკამენტის დანერგვის საკითხებზე. სიჩქარე ამ შემთხვევაში გამართლებული არ არის. ის ეტაპები, რომელიც აუცილებელია ახალი მედიკამენტის ქვეყანაში უსაფრთხოდ დასანერგად, უნდა გავიაროთ. ის შეთავაზება ძალაში რჩება, რომ ჩვენ ევროკავშირის ქვეყნების გამოცდილების საფუძველზე გავაგრძელოთ მედიკამენტის თაობაზე მტკიცებულებების მოკვლევა და მხოლოდ ამის შემდეგ მივიღოთ შესაფერისი უკვე კონკრეტული გადაწყვეტილება შესყიდვის ვადების ქვეყანაში დანერგვის თაობაზე. პროკურატურამ ახმეტის მუნიციპალიტეტში მომხდარი განზრახპირობის ფაქტზე დაკავებულს ბრალი წაუყენა. გამოძიების ინფორმაციით 20 აპრილს სოფელ ჭეშოში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ბრალდებულმა სანადირო თოფიდან გასროლით თანასოფელს დაზიანებები მიაყენა. დაზარალებული ადგილზევე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა მამაკაცი იმავე დღეს დააკავეს მას ბრალი 100 მერვე მუხლი წაუყენეს, რაც 10-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ნათია წითელაურია კურიერის ეთერში. ნათია, რა ახალი დეტალები ხდება შენთვის ცნობილი მკვლელობის საქმეში? თელავის რაიონულმა სასამართლომ უკვე იმჭრილა 43 წლის ნოდარ ნეკერაულის მკვლელობის ბრალდებით დაკავებული ჯაბა ქააძის აღკვეთ ღონისძიების შეფარდებაზე და მოსამართლე გრიგოლ ვატიტაძემ მას აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. სხდომაზე ბრალდების მხარე იმ არგუმენტით, რომ დაკავებულის მხრიდან არსებობდა მოწმეებზე ზემოქმედების და მიმალვის საფრთხე, მოითხოვდა პატიმრობის შეფარდებას, რასაც არ დაეთანხმა დაცვის მხარე და ადვოკატები 20,000 ლარიანი გირაოს შეფარდებას ითხოვდნენ იმ მოტივით, რომ დაკავებულის მხრიდან არ არსებობდა მიმალვის საფრთხე, რადგან დანაშაულის ჩადენის შემდეგ ჯაბა ქააძემ თავად აცნობა შესაბამის ორგანოებს მომხდარის შესახებ. პროცესზე, დღევანდელ პროცესზე კი ჯაბა ქააძეს არ უსარგებლია სიტყვის თქმის უფლებით, მან მხოლოდ ის განაცხადა, რომ წარდგენილ ბრალდებას ნაწილობრივ ეთანხმება.
Bradevus, brale de bază, ca tot ce s-a mărit codexis, a spus, nu, cred că tu alisi nebuli danașa, ulicea de nașire, a zgulis cu zganze la prolobaz, brale de vizhare, s-a mărit cu smimarta, șu, am gulit cu brale de vizhare, spune, da, cu zgulis de vizhare, gamo, că nebuli copilul, patim roba, s-a mărit cu s-a pus liara de mici, brale de vizhare, s-a sabuteba, da, ce-a toala rom, patim roba uzunul, opta, cu zgulis de vizhare, bise sule baz, da, brale de vizhare, gamo, că nebuli, na, cu zgulis de vizhare, patim roba. Magram sa samartlom igi ar daagmaqopila. Imedia rom chamova ekspertizovit chven ekspertizis dasqlebs da gvaqs dasabutebuli varaudi imis rom chemi datsis kvesh qopla pirva bradebulma chaidina martsinavdegobis gamomritsxveli garemoebit autsilebeli mogeriebit agnishnuli mkolonoba. Ormosta Sametlis, Nodar Nekeraulis, Prolobaki, Mohta, Ahmetis, Municipalitetis, Magal, Mtian, Zonaši, Sopel, Češoši, Sadat, Savaraudot, Čabaka, Adzem, Sanadiro Topidan, Ramdeni Megasrolit, Sasekutilo, Čirlobebi, Miakena, Megobar, Nodar Nekeraus, Ris Gamos, Čabaka, Adzis, Inagbe, Gamuzeba, Asmerve, Gazra, Prolobis, Muhlit, Mimdinarovs, Pralis, Damtkicebi, Šemtkovaši, Kade, Semukreba, Atidan, Tutmezlande, Tavisuplebi, Sakota. Mulțumesc curierii seterii națiunii tevauri sau brobda. Tbilisi mămchlarim clădoba gaxneli a polițiam ori perida cavair. Simclădoba smiorescii danașaulis șeut cabine bloba se dau bine. Danașaule bit xutmet zâm de bătim bloba situalisineps. Cam de bici informații alcoolize mukme de bici cuvânt opma bral de bumbat. Tbilisi misaui nacrea binașii. Urtir cela pară că bici ne dăbze. Civi aragit sase cu dilocri lobe bimi a gena odzet xutmet dispers. Dașem trăușat gildan mimala. Dașarele boli sau nu copoșii micuanam de gardă daigupa. At municipalității șuale dur arcionebze urmer sacrabulos hut deputat sa parlamentis ert cev sa irceven. Arcionebi odzet schrapil șabat șatardeb. Cel spirul a dubne bisumete soba și arcionebi electronulit esit gaimateva. El ta antrulozea curieri spirida pirieter și el ta detalii psoldă bicengan. Tamar centraluri sarcina comisiei Eurebi am drumde cu alai municipalității sa da ciuale duri arcione bune chatar de sau cu sarcina comisiei Eurebi tan actiur șehodreb de mola para că bebsa at armoevnen sul ikne basa muzda huti ubani da ake dan cel spirola da aș cuid meci electronulit esi chatar de ba arcione bi am un ce volta ut muzda tertmeti procentist ori da halit esi tair ce ust ardganil candidate bse tagel sa da tergiola și municipalitate bis mereb sa irceven poci hopși da senaxi sacrebulos Bodișii, poți, hopși de senacși, alamet este majoritar deputat, a cartului o să-mi scrie candidata, ne-a dat sacul taric candidatic, arăt gina, politicul magaier, tine, vam tau și supalma sa cartulom. Rece, heba, gurgea, tine, ca halci, hestribulta, cutais, a chatar de ba, sacrebulos, majoritar obis, deputat, obis, arcevnis, Arcevnebi, cartul Otneba Stanerta, tribul și sacutari candidatura, candidatii arat Gines, asebe sa inițiativă și cupița aromadrelemat. Odată ce aprilie, suntem cu acest maștabit, at municipalități și șuale durdări care și arceau nebiga în Marteba, am arceau nebiga și arceau nebiga, a samut da huci sa arceau neubani, macioris, aș fi met arceau neuban, se genci scra electronul, aparate biscamo ca nebiga în Marteba, da am obceau lebis, od hmuzda tertmet procent, e kneba și sa zrebloba, hmisim semis proces și electronul, aparate biscamo ca nebiga. Miros monacile opare ce heba, dar arceau nebis, am obneze tradițiul lui Tesit Gai Marteba, Kenchisra, Magram, Mașem de Crăț, Tasrul Deba, Kenchisra, Biulet, Enebigații Pruldeba, Receheba, Cagersa, da, Tercholas, Ik, Rigareșe, Mere Bisarcev Nebit Arteba, Mere Rigareșe, Arcev Nebit Gai Marteba, Poti, Hobi, Senakis, majoritar deputați ai ceva în Parlament, este majoritar deputați am obțeau lebi, holo Gurgianși, Tianeci, Ahalțiheși, Kutaiși, dat Ibulși, a vrut ce a majoritar deputați. Șuale duri arceunebi at municipalității odzat hraprul, șabat zgai marteba, sula sot muzda hutieta, sormuzda teksmeti am obțeau lebi, mire osmonazile obas. Patlobac urierise terșie elita andruaze sau brobda.
რუსულმა სამხედრო ძალებმა ქალაქ ხარკოვსა და ხარკოვის ოლქზე სარაკეტო შეტევა განახორციელეს. დაზიანებული ადგილობრივი საწარმო და კერძო სახლები. 64-ჯერ დაიბომბა სუმის ოლქის 5 სასაზღვრო დასახლება. ღამით თავს დაესხნენ ქალაქ სლავიანსკს. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას მასობრივი თავყრილობებისგან თავის შეკავებას ურჩევს. ომის შემწვალელი ინსტიტუტის ინფორმაციით უკრაინულმა ძალებმა ხერსონის ოლქში დნეპრის მარცხენა სანაპიროზე პოზიციები დაიკავეს. Paralelul ucrainului media Mariupolis tauze rusului aviației gazrdil activează în cobineba. Talași și evide sami ahaligade scotileba sancție bișesahebi, impirebis mimat romlebit, investiția s ruse ci ahorțiele bendam harsuc eren agresias. Esaris sancție biskideverti pacheti rusului tavdat suis industriis, sac armoe bis inahndek. Romelic teroristului armiism hardam ceria. Sancție bis danarceni orisia, moicaus fizic urda iuridiu pirebs romlebit, rusetis inahndek. Sancție bis gverdis avlas helsut oben, tamonat ileoben tavisuplebis ganet gureba și rogorc tavad rusetis teritoriaze. Ასევე ჩვენს მიწაზე. Სანქციების პაკეტები დეტალურად მუშავდება. Ამოცანა ის არის, რომ რუსეთს სანქციების გვერდის ავლის არავითარი შესაძლებლობა არ ქონდეს. Მნიშვნელოვანია რუსეთის ბირთვულ ინდუსტრიაზე გლობალური შემზღუდველი მუშაობის დაწყება. Ნებისმიერი ენერგია არის იარაღი კრემლისთვის. Ეს ზუსტად ის არის, რაც ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე ხდება და რასაც რუსეთი მსოფლიო შანტაჟისთვის იყენებს. Კარგია, რომ დიდმა ბრიტანეთმა, შეერთებულმა შტატებმა, საფრანგეთმა, იაპონიამ და კანადამ შექმნა ალიანსი, რომელმაც ტერორისტული სახელმწიფოს ბირთვული ინდუსტრია გლობალური ბაზრიდან უნდა ამოიღოს. Eurocomisia Rusetis წინააღმდეგ სანქციების მე-11 პაკეტს ამზადებს, ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს. Გამოცემის თანახმად, ევროკავშირი რუსეთის გავლით გარკვეული საქონლის ტრანზიტის აკრძალვას გეგმავს. ტრანზიტის აკრძალვა გავრცელდება ტექნიკასა და სატრანსპორტო საშუალებებზე, თუმცა შეზღუდვა რუსეთის გავლით მესამე ქვეყნებისკენ მიმავალ ყველა საქონელს არ შეეხება. ნაკლებად სავარაუდოა, რომ ახალი პაკეტი რუსეთის სანქციებს ისახავდეს, მიზნად მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის არაერთი ქვეყანა კომპანიის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას ითხოვს. Კუნძულ ლუზონის მახლობლად მეორე მსოფლიო ომის დროს ჩაძირული გემი აღმოაჩინეს. სამხრეთ ჩინეთის ზღვაში მკვლევართა ჯგუფმა 1952 წელს ჩაძირული იაპონური ხომალდი აღმოაჩინა, რომელსაც ჰაინანში სამხედრო ტყვეები და მშვიდობიანი მოქალაქეები გადახავდა. გემი ამერიკულმა წყალქვეშა ნავმა ჩაძირა, რის შედეგადაც 1000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, მათი უმეტესობა ავსტრალიელი იყო. ხომალდის ჩაძირვა ავსტრალიის ისტორიაში ყველაზე დიდ საზღვაო კატასტროფად ითვლება. Მევინახე ფერმერები აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში 50-ის ნაცვლად 70%-იანი თანადაფინანსებით ისარგებლებენ. გურჯაანში ფერმერების პროგრამაში შესული ცვლილებები გააცნეს. სადაზღვევო პოლისი ფარავს ისეთ რისკებს, როგორებიც არის სეტყვა, წყალდიდობა, ქარიშხალი და საშემოდგომო ყინვა მხოლოდ ციტრუსოვანი კულტურებისთვის. პროგრამის ბენეფიციარს შეუძლია დააზღვევოს 10 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი, მარცვლეული კულტურის შემთხვევაში კი 50. მნიშვნელოვანი ცვლილება შევიდა წელს აგროდაზღვევის პროგრამაში. მევენახე ფერმერებს დაუფინანსდებათ 70%-იანი თანდაფინანსებით პოლისის ღირებულება. აქამდე პოლისის ღირებულების 50%-ს აფინანსებდა სახელმწიფო. უკვე რისკზე წასვლა როა, ჩვენ დავდგეთ იმის იმედზე, სეტყვა არ მოვა. შეუძლებელია, ასე ვთქვათ, მუშაობა. აუცილებელია დაზღვევა და სახელმწიფოს დახმარება. მართლმადიდებელი სამყარო დღეს კვირაც ხოლობის დღესასწაულს აღნიშნავს. მართლმადიდებელ ტაძრებში საზეიმო წირვა ჩატარდა. დღევანდელ დღეს ადგომის განახლებას და თომას კვირასაც უწოდებენ. კვირაც ხოლობას ტაძრებში არტოს ირიგდება საგანგებოდ გამოცხარი პური, რომელიც ადგომის დღიდან ბრწყინვალე 7 დღის განმავლობაში ეკლესიებში საკუთხეულის შესასვლელთან დევს. მორწმუნეები მას მთელი წლის განმავლობაში ინახავენ და უძლურობის დროს იღებენ. ულოცავ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს დღევანდელ კვირაც ხოლობას. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ყველას უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წინსვლას და საქართველოს გამწლიანებას. დღევანდელი დღე არის სიძლიერის, სიყვარულის მომტანი. მთელი ერისთვის ერთად ვართ გაერთიანებული ლოცვაში, სიხარული გვაქვს, ლოცულობთ აღდგა ქრისტე ჭეშმარიტად, ულოცავ ამას საქართველოს. აღდგომიდან მერვე დღეს მაცხოვარი შევიდა დახშულ კარებში, სადაც მოციქულები იყვნენ შეკრებილი და ჩაკეტილი ჰქონდათ კარი შიშისათვის. დაკეტილ კარებში შევიდა აღდგარი მაცხოვარი და ვიცით, რომ თომა მოციქულს ჰქონდა ასეთი სიტყვები ნათქვამ, რომ სანამ მე ჩემი ხელით არ შევეხები მის ნალურსმებს,
Verdavi jera pro upali agdga odas orat. Toma motocicul zgamu ets xade pro upal des. Xam motocicul epsa zrat kmaunda. Da eubne vaset rametro toma nu ikne be urt mona arab med kritmeni. Da net arari ani sadamene visa taruhi la varda urt mene da. Toma motocicul aset sa usar situ epzane pro upali chemi da xmerti chemi. Anu xmerta chei tsna usmas. Da seve am kuirat xolo vis vesat sa usese. Thomas kuirasat ezachian. Am tot epșii mugisi că scovătul iuri concursis. Mumavlis varșcova bizgamar jobule bizajul doba mim dinareos. Și deși s-ar cevi tura bim tel sa catros mașta pe chatar ta conțe bis organizatoria. Hiloane bim mumavlis tuis concursi. Texumetit zelie tardeba. Teo tsuskridzea curierisete și teo ramdeni gamar jobuli hos proiect. Clasicuri muzicis ironului ovulțliuri concerti, am tot ebși da să s-ru suahlau deba, virsaladzis sahelobis, helunebis gimnaziași, am tot ebși momavli suarskolebis, dagildobis ceremonia, da gala concerti imarteba, rogorc organizatorebi, cuenta sau barși ațhadeben, sul sakartvelos masshtabit athasamde bavshvi sheircha, akedan ki 40 meti gamarjobuli gamovlinda svadasva kategoriashi, proektis pharglebshi, aseve upazo masterclassi chautardat konkursi monatsile mozartebs. Საქართველოს ხელოვანთა კავშირი უკვე 16 წელი ახორციელებს პროექტს კლასიკური მუსიკის სფეროში მომავლის ვარსკვლავების სახელწოდებით. და შემიძლია ვთქვა, რომ პროექტი ნამდვილად ამართლებს ამ სახელწოდებას. Ძალიან ბევრი ვარსკვლავი აღმოაჩინა, რომელიც დღეს ძალიან წარმატებით საერთაშორისო კონკურსების ლაურეატები არიან, არიან უკვე იქ და უდიდეს საზღვარგარეთ ევროპაში, უდიდეს საკონცერტო დარბაზებს am seven, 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 მოხდა სწორედ ამ პროექტში. Მე ყოველწლიურად მონაწილეობ როგორც ჯიურის წევრი და ასევე ჩემი სტუდენტები, მოსწავლეები ყოველწლიურად ღებულობენ მონაწილეობას. Ძალიან უყვართ ეს კონკურსი. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი ის მოსდევს ამ კონკურს. Მე არის მასტერ კლასები, ვთქვათ, ინიშნება სტიპენდიები, საზღვარგარეთ არის ასევე საკონკურსო პროექტები. Ძალიან ძლიერი ნაკადი მოვიდა წელს, ნუ ძალიან დიდი იყო მონაწილეთა რიცხვი და ნუ შევარჩიეთ საუკეთესოები. Ეს პროექტი ხელს უწყობს ძალიან ბევრ ახალგაზრდებს, ნიჭიერ ახალგაზრდებს. Სწორედ ამ პროექტით, როცა აქ მონაწილეობდი, გავიცანი ქალბატონი ნინო ქათამაძის, რომელიც არის ახლა ჩემი მასწავლებელი და პროფესორი, და ჩემთვის ეგ დიდი სიამოვნება ქალბატონ ნინოსთან მეცადინეობა და ამ პროექტით ვარ, გავიზარდე ამ პროექტით. Კონკურსი მომავლის ვარსკვლავები მე-16 წელია რაც სტარდება და ის ახალგაზრდა ნიჭიერი ვირტუოზების აღმოჩენას და მათ პოპულარიზაციას ემსახურება.